მოგესალმებით ქალბატონები და ბატონებო GTV-ს მაყურებელს. დღეს ჩვენ საგანგებო რეჟიმში ვიმყოფებით თბილისში ბოლო მოვლენების გამო და ჩვენ ცურს რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია და ამისთვის მოვიწვიეთ ჩვენთან სტუდიაში საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი ისრაელში ბატონი პაატა კალანდაძე. გამარჯობა ბატონო პაატა. გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. დღეს ყველამ ვიცით, ყველა ვადენებ თვალს, არამარტო მთელი თემი, მთელი ქვეყანა, ისრაელი, მთელი მსოფლიო ამ მომხდარი ტრაგედიის გამო. და დღეს სპეციალურად ეს სპეციალური გადაცემა მოვამზადეთ ჩვენ იმისთვის, რომ რაღაცა ინფორმაცია მივაწოდოთ იმათ, ვინც რაც მისი მრავალი ზარი შემოვიდა ჩვენ ტელევიზიაში. გაზაგებია თქვენ საერთოდში დღეს მრავალი ზარი მიიღეთ. არამარტო დახმარების, არამარტო გულშემატკივრობის, არამედ ინფორმაციის გასაგებათაც. რას გვეტყოდით დღეს, რა სიტუაციაა? კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენ ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეთერი დამითმეთ. მართლაც რომ დიდი ტრაგედია დაატრიალდა ქალაქ თბილისში. ვითარება ჯერ კიდე მძიმეა, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 19 ადამიანი ჯერ კიდე დაკარგულია და მათი პოვნა ვერ ხერხდება. დღევანდელი მონაცემებით აი ამ წუთისათვის სულ ნაპოვნია 13 გარდაცვლილი ადამიანი, ყველა დაღუპული არის ამ კატასტროფის შედეგად. ძალზე სერიოზული მატერიალური ზარალი მიიღენა კერძო პირების ქონებას, ქალაქ მუნიციპალიტეტის ქონებას. აღვილია მიწიდან მთლიანად მდინარე ვერას სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. გახსოვთ, იგი 2012 წელს შევიდა ექსპლუატაციაში. დაზიანებულია სერიოზულად გმირთა მოედანი, იქიდან გამავალი გზა მტკვრის მიმართულებით. დაზიანებული არის კომუნიკაციები. საუბარი არის წყლის მილებზე, საუბარი არის გაზის მილებზე, საუბარი არის ელექტროგადაცემ საშუალებებზე და ასე შემდეგ. საბედნიეროდ ამის აღდგენა ძალზე სერიოზული და ოპერატიული მუშაობის შედეგად დროებით შესაძლებელი გახდა გუშინ უკვე დაღამებამდე. ჩართული არის სახელმწიფოს ყველა სამინისტრო, ყველა დაწესებულება. შექმნილი არის სპეციალური შტაბი, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. შეიძლება ითქვას, რომ მთელი მთავრობა გამოსულია ქუჩაში ადგილზე ხალხთან ერთად. მნიშვნელოვანი ისეც აღინიშნოს, რომ ძალიან ოპერატიულად მოხდა ტექნიკისა და რესურსების მობილიზაცია, რამაც საშუალება მისცა ხელისუფლებას იმისა, რომ ისეთი საკითხები, როგორც არის უსახკაროდ დარჩენილი მოქალაქეების და ესეთი იყო სადღაც 200-ზე ცოტა მეტი ადამიანი საერთო ჯამში, ჩვენ ლაპარაკობ სადღაც 55-58 ოჯახზე, რომელმაც ყველაფერი დაკარგა აბსოლუტურად. მოხდა მათი განთავსება დროებით. ჩართული არის ყველა საშუალება იმისა, რათა სწრაფად იქნას მოძიებული მათთვის უკვე მუდმივი საცხოვრებელი ადგილები. აქტიურად მუშაობს საზოგადოება, იგი არა მარტო ნიჩბით ხელში დგას ქალაქ თბილისის ქუჩებში, არამედ გახსნილი არის სპეციალური ცენტრები, სადაც მოქალაქეებს არა მარტო თბილისიდან, არამედ სხვა ქალაქებიდან, საქართველოდან ჩამოაქვს სხვადასხვა ნივთები ტოლვილების დასახმარებლად იმ ხალხისა, ვინც უსახლკაროდ დარჩა. წინასწარი შეფასებით, რაც გუშინ გაიჟღერა მთავრობის ხდომაზე, ლაპარაკი იყო რაღაც 55 მილიონ
ლარზე, მაგრამ დღევანდელი სიტუაცია აჩვენებს, რომ გაცილებით უფრო მაღალი ციფრი იქნება ზარალისა და გაცილებით უფრო მეტი ენერგიისა და ფინანსების ჩადება გახდება საჭირო, რათა ყველაფერი დაიწყოს. ჩვენ ალბათ ახლა ეთერში სურათებს ვხედავთ ეკრანებზე, გადის ის საშინელი სურათები, რაც დღეს მსოფლიოს ყველა არა მარტო ინტერნეტ-სივრცეში გამომჟღავნდა და ყველა ალბათ უყურებთ. მე მინდა კიდევ მაპატიეთ, რომ შეგაწყვეტინეთ, მე მინდა რამოდენიმეჯერ გადავცე ეს ინფორმაცია ჩვენ მაყურებელს. ბევრი ტელეფონი ზარი შემოვიდა და ბევრს ჩვენს მაყურებელს და არა ჩვენ მაყურებელს ალბათ აქვს სურვილი, რომ რაღაცით მონაწილეობა მიიღოს ამ აქციაში, ამ დახმარებაში და ამ სიშორის და მანძილის გამო ჩვენ გთხოვეს, რომ რა ხერხით შეგვიძლია დახმარებაო. და ჩვენ ამისთვის საელჩო ამ საგანგებო სიტუაციისთვის არის მომზადებული ანგარიში საქართველოს ფინანსთა სამინისტროსი. ისტორია, რომელსაც ახლა ჩვენ გამოვაქვეყნებთ ეკრანებზე და ვისაც რამოდენიმეჯერ გამოვაქვეყნებთ ჩვენ ამ ტაბულას, ამ მისამართ SWIFT უფრო სწორად, როგორც თქვია, საბანკო ანგარიშის და თქვენ შეგეძლებათ, მე კიდევ ერთ მოდელს მოგიფიქრებთ, რომ თუ დიდი ხანი დაგჭირდათ ამის ჩაწერა, სურათი გადავუღეთ უბრალოდ თქვენი მობილური ტელეფონიდან და მე ალბათ თუ რამე გამოგხრჩათ რომელიმე ასო ან რომელიმე ნომერი ამ ანგარიშის, შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ჩვენთან ეკრანზე გადის იმ საბანკო ანგარიშის SWIFT-ი საქართველოს ფინანსთა სამინისტროსი, რომელშიც არის ცალკეული განსაკუთრებული ანგარიში ამ სტიქიის დაზარებულთა დასახმარებლად. მინდა ხაზე გაუსვა იმას, რომ გუშინდელიდან ისმის ზარი ჩემ ტელეფონზე საელჩოში, შეწუნებული ხალხი, ისრაელის მოქალაქეები, ჩვენი ქართული ებრაული თემის წარმომადგენლები და არა მარტო მაგინი, ზოგი SMS-ი, ზოგი სატელეფონო საუბრით გამოხატავს თავის დიდ სიმპათიას და თანადგომას, რაც მე როგორც საქართველოს ელჩს, ჩვენი სახელმწიფოს წარმომადგენს ისრაელში, აბსოლუტურად მახარებს, როდესაც მეგობარი ქვეყანა, რომელიც გასაჭირში ჩავარდება მის დასახმარებლად, მისი მეგობარი მეორე ქვეყანა ესეთ დიდ ყურადღებას და სითბოს გამოხატავს. შეიძლება ვერ მოხერხდეს თქვათ გარკვეულად რაღაც ციფრებითა და რაღაც მატერიალური დახმარება, მაგრამ ეს თანადგომა სულიერი, ეს ძალზე მნიშვნელოვანია და ძალზე დიდი არის ჩვენ. მე ვიცი, რომ ისრაელის მთავრობამ ოფიციალურად უკვე ისრაელის მთავრობამ საქართველოს მხარეს კი ბატონო, ერთ-ერთი პირველი იყო, კონკრეტულად იყო შემოთავაზება ისრაელელი მასშტაბების ჯგუფის გაგზავნისა თბილისში ოპერატიულად. რა თქმა უნდა, ამაში ეჭვი არ არსებობს, ყველამ ძალიან კარგად იცის. ქართული მხარემ მადლობა მოიხადა ამ შემოთავაზებაზე, რამდენადაც ამის საჭიროება არ არსებობდა, მაგრამ ორივე მხარემ დაიტოვა საშუალება იმისა, რომ თუ სხვა რამე გამოჩდება, კომუნიკაცია მყისიერად შედგეს. დიდი გულისხმობა გამოიჩინა ქალაქ იერუსალიმის ბიბლიურმა ზოოპარკმა, მისმა ხელმძღვანელობამ, მათ შემოგთავაზეს ჩვენ ორი მიმართულებით თანამშრომლობა, ერთი მოკლე პერსპექტივაში, რაც ხორციელდება და დღეს საღამოს ხსენებული ზოოპარკის ორი სპეციალისტი გაიმგზავრება საქართველოში და თავიანთ თბილისელ სპეციალისტებთან ერთად აქტიურად მიიღებენ მონაწილეობას ეგრეთ წოდებული ცხოველების ევაკუაციაში, რომლებიც ჯერ კიდევ თავისუფლად თარეშობენ. მინდოდა ზუსტად მაგ შეკითხვაზე მისვლა, იმიტომ რომ თემსოფლიოში აი ეს სურათები და ეს საშინელი სანახაობა, რომ თოცა მტაცებელი ცხოველები თავისუფლად დასეირნებენ თბილისის ქუჩებში. რამდენი მტაცებელია დღეს კიდე? Ну, აი ესე ხება, მე მაგას ვერ ვიტყვი, რამდენია, მაგრამ ფაქტია, რომ არის ლომები, ვეფხვები, მტაცებელი, რასაც ქვია, გლები.
იმიტომ რომ რაც შეეხება თბილისის ზოოპარკს, იგი მთლიანად განადგურებულია. ის ცხოველები, რომლებიც გადარჩნენ, ისინი გარეთ არიან. ნახევარზე უფრო მეტი, მე მგონი, ვერ მოასწორო და ისინი დაღუპულია და ოღე, ფერფერი შეიძლება. შესაბამისად საფრთხე ამის არსებობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მტაცებელი ცხოველია გარეთ გასული. აქ არის ორი მომენტი. ერთი, რა თქმა უნდა, მტაცებელმა ცხოველმა რო არ მიაყენოს ზიანი ადამიანებს და რამე უბედურებას არ წარმოგიდგება. მეორე ვარიანტი არის, ადამიანებმა ზედმეტი თავისი აქტიურობის გამო არ მივიდნენ იქამდე, რომ ცხოველებს შეძირონ ეს ცხოველები, იმიტომ რომ სპეცსამსახურმა უნდა მიხედოს. რა თქმა უნდა, შესაბამისად ყოველ წუთში არის განცხადება, რომელთაც საქართველოს მოქალაქეებს, თბილისის მოქალაქეებს მოუწოდებენ ყურადღებისაკენ, ტელეფონებია დარიგებული, რომელზედაც მას პრესირად შეუძლია დაუკავშირონ შესაბამის სამსახურებს და რომელიც ადგილზე მობილური ბრიგადებით თავისი შესაბამისი ტექნიკური აღჭურვილობით გამოჩნდება. ამასთანავე მინდა ვთქვა, რომ დღეს შედგა სატელეფონო საუბარი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრს, ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილსა და ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს, ქალბატონ ციპი ხოტოველს შორის, ისრაელური მხარის ინიციატივით. ესე ძალზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ გასაჭირში მეგობარი ქვეყანა, მეგობარ ქვეყანას სამხნევებს და კიდევ ერთხელ უდასტურებს მზაობას იმასთან დაკავშირებით, რომ საჭიროების შემთხვევაში ქართული მხარის მოთხოვნები სერიოზულად იქნება განხილული ისრაელური მხარის მიერ. ეს უაღრესად მისასალმებელია და ეს უაღრესად დამახასიათებელია, როდესაც ორ ქვეყანას შორის ესეთი თბილი და მეგობრული ურთიერთობები ვითარდება. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს იმისა, რომ ერთობით შევძლებთ მოკლე ხანში ყველა პრობლემის დარეგულირებას, რაც შეგვექმნა ამ სტიქიური უბედურების შედეგად, მაგრამ სამწუხაროდ დავესესხები საქართველოს პრეზიდენტს. საუბედუროდ ვერ დავიბრუნებთ იმ დაღუპულ ხალხს, რომელიც გახდა მსხვერპლი. ყველაფერი ეს მიუთითებს იმას, რომ საჭირო არის ქალაქის ამ ნაწილის, რომელიც არტერია არის სატრანსპორტო და თქვენ იცით რა ადგილზეც მივსაუბრობ. ვაკეს საბურთალის ხევი. Ну, არ ვიცი ხა. იქიდან ხა გმირთა მოედანიდან სტრატეგიული წერტილია, გადაშენდა ქალაქი. გმირთა მოედანიდან და გაჩერდა გმირთა მოედანი, ჩაიკეტა მთის მარჯვენა სანაპირო, ჩაიკეტა ის ახლათაშინებული ტრასა, რომელიც აკავშირებდა გმირთა მოედანს ვაკეს საბურთალოს და ნუ უკვე წარმოედგინეთ ხა ამას ემატება თბილისში ისედაც ვიწრო ქუჩები, ესეთი გაზდილი რაოდენობა ავტომანქანებისა, ტრანსპორტისა და ხო წარმოგიდგენიათ ეს ამან შეიძლება კოლაფსამდე მიიყვანოს ქალაქი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ გუშინვე უკვე შუადღეზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული იყო, რომელიც სუტრიალებს ტელევიზორში თვალსაჩინო რუკა, რომელთაც საქართველოს მოქალაქეებს, თბილისის მოქალაქეებს და მძღოლებს ეძლევათ რეკომენდაცია თუ რა მარშრუტებით იმოძრაონ. ეს მუდმივად არის. ძალიან მოხარულია რა აღნიშნა ის დისციპლინა, რომელიც გამოავლინა ქალაქ თბილისის მაცხოვრებლებმა. მათ გაითვალისწინეს ხელისუფლების თხოვნა და რეალური სიტუაცია. ამიტომ დღეს შეიმჩნეოდა უაღრესად დიდი გადატვირთვა მეტროპოლიტენის. ხალხი მობილიზებულია, ახალგაზრდები, მოხოცები, ნიჩბები თხელში გამოსულები არიან, მუშაობენ. აი ხარ სანამ ჩვენ ეთერში გავიდოდით, თბილისთან კავშირი მქონდა, ველაპარაკეთ ჩემი ნათესავ ადამიანს, რომელსაც ხელში ნიჩაბი ეჭირა და მესაუბრა, რომ ყველანი გამოსული ვართ ქალაქშიო. Ну, ერთადერთი საფრთხე არის ის, რომ არ გამიორდეს ისე ძალიან დიდი წვიმა, იმიტომ რომ მე ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ 13 რიცხვში წვიმა დაიწყო ღამის 10 საათს და იგი შეუწყვეტლად გრძელდებოდა 14 რიცხვის დილის 5 საათამდე.
რამაც გამოიწვია აი ესე 7 საათის გამავალობა. Ну Саша არ გაჩერებულა. თან აი როგორც ჩვენთან იყვნენ ქეში წვიმა მოდიოდა რა. ამან წამოიღო ბორღი, წამოიღო ტალახი, მოწვიდა მეწყერი და ყველაფერი აი ამ და ან რამოდენიმე ვერსია არსებობს. ეხლა არ არის ამ რაღაც ამ დეტალების განხილვის დრო ამ ეტაპზე, იმიტომ საქართველოს ის მაგას ამბობენ რომ ეს ყველაფერი უნდა გაიხსნას მერე, ხო? იმიტომ ათალია ხევია, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ვაკესაბურთაბოს ხევია, ეს ვერარეჩკა, ეს ვერეს პატარა მდინარე, პატარა მდინარე უმნიშვნელო. არა, თურმე მთის მდინარე არასოდეს პატარა არ ყოფილა. არ ყოფილა და იმის სათავე ზევით იქ აი ეს დაგუბებული წყალი და ეს ყველაფერი ამას, ну, ეხლა ეს არ არის ამის დრო, მაგრამ ალბათ გამოიკლებენ, მაგრამ არის რამდენი ვერსია სპეციალისტების, რომ ეს საფრთხე მოსალოდნელი იყო. Ну, თვითონ თბილისი ყველან კარგად ვიცით მისი გეოგრაფიული მდებარეობა რა. ეს პატარა ტაფობი, რომელიც გარშემოტყმული არის მთებით. განებივრებული მიწის სეისმოლოგიური ზონაც არის აქ, რა თქმა უნდა, წყალდიდობაც თბილისში ხშირად მოხდა, მაგრამ ის რაც ახლა მოხდა ბოლო 2000 წლის განმავლობაში, ეგეთი რამე არასოდეს არ დამდგარა. სიამდვილეში ერთადეთ ხევში ჩამოვიდა მერწყედი. ხო, ხევი რომელიც პატარა მდინარე კვეთავს ქალაქს. ყველაზე სტრატეგიულ ადგილას მოსახლეობის. რა თქმა უნდა. გამოძიება აუცილებლად შედგება, იმიტომ რომ დაღაბული არის მოქალაქეები, განადგურებული არის კერძო საკუთრება, განადგურებული არის მუნიციპალური საკუთრება, გამოძიება აუცილებლად შედგება. რა თქმა უნდა, ეხლა არის უკვე მცდელობები და სპეციალისტები გამოდიან და საუბრობენ ისინი სხვადასხვა მოსაზრებებზე იმის თაობაზე, რა როგორ უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ. უნდა ყოფილიყო მან საერთოდ გზა თუ არა? უნდა ყოფილიყო თუ არა საერთოდ გზა და თუ გზა იქნებოდა, მაშინ რა უნდა გაკეთებულიყო და საერთოდ სწორი იყო თუ არა, რომ 70 წლის წინ კომუნისტებმა გამავალი მილი დააყენეს გმირთა მოედნის ქვეშ, რომელსაც მანამდე ძველ თბილისში საუკუნის დასაწყისში ხიდი იყო უბრალოდ. აქ ძალიან ბევრი ფაქტორია. ერთი რამ არის, რომ სამწუხარო ძალიან დიდ ფასად ჩვენ მოგვიწევს კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რასაც ქვია რაციონალური და სწორი გაშენიანება, სწორი დაგეგმა, მაქსიმალურად გამოყენება იმ ინფორმაციას, რასაც ქვია გეოლოგია, რასაც ქვია ეკოლოგია. ყველა ამ დარგის მაქსიმალური ჩართულობა და მაქსიმალური სტანდარტების გამოყენება იძლევა გარკვეულ გარანტიას იმისა, რომ ესეთი უბედურება აღარ გამიორდეს. მაგრამ ერთიც ვთქვათ, ბატონო ორის იმის თავზე, რომ დედაბუნება ძალზედ ძლიერია და მის წინაშე ხანდახან გრანდიოზული. ჩვენ კიდევ გვინდა ერთხელ გამოვაქვეყნოთ საბანკო ანგარიშის ატრიბუტები და ჩვენ მოყურებელს, ვისაც სურს რომ გადარიცხოს რაღაც თანხა, შეგიძლიათ აი ამ ანგარიშის ნომერზე ჩარიცხოთ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს აქვს განსაკუთრებული ანგარიში სტიქიდან დაზარალებული დასახმარებლად. კიდევ ერთხელ ვაქვეყნებთ ამ აბრას და ჩვენი გადაცემის ბოლოსაც გამოვაქვეყნებთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ ვერ ასწრებთ ამ ნომრების და ამ ციფრების და ამ ასოების წაკითხვა, შეგიძლიათ ტელეფონით გადაიღოთ ეკრანს და მერე ჩაიწეროთ თავისუფალ თქვენთვის დროს. ანდა შეუძლია მსურველებს შევიდნენ საქართველოს საელჩოს ვებგვერდზე, სადაც ეს ინფორმაცია დევს. და შეგიძლიათ ჩვენთანაც დარეკოთ ტელევიზიაში. ბატონო პატა, გასაგებია ეს ყველაფერი, რომ დღეს საშინელი მდგომარეობა, დღეს სინამდვილეში გლოვის დღეა საქართველოში. გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ხელი მოაწერა განკარგულებას, რომლითაც დღევანდელი დღე გახდა უქმე დღე და გამოცხადდა როგორც გლოვის დღეთ. ყველა სახელმწიფო დაწესებულებაზე, მათ შორის ჩვენ საელჩოსთანაც, დაშვებული იყო სახელმწიფო დროშები. ეს არის პატივი დაღუპლების მიმართ. სიტუაცია მართლაც ახლა აი კონტაქტი რომ აქვს
თბილისში მაცხოვრებლებთან იქნებიან ეს ჩემი ნათესავები, კოლეგები თუ მართლაც მძიმე არის, იმიტომ რომ ყველანაირად მძიმეა. არტერია გაჩერებულია ქალაქის. ხო, მეთუმეტეს აი ცხოველები დადიან ქუჩაში თავისუფლად. ხო, რაღაც ამას ემატება კიდევ ერთი რამ, რომ საფხულის პერიოდია. ეხა არის ყველაზე ინტენსიური პერიოდი, როდესაც ტურისტები მოდიან საქართველოში. რა თქმა უნდა, დედაქალაქის ესეთი ვითარება დედაქალაქში ესეთი ნამდვილად ამას ხელს არ შეუწყობს. შესაბამისად ძალიან სერიოზული გამოწვევის წინ დგას ჩვენი ხელისუფლება. მათ ძალიან მოკლე ვადებში და ძალიან ეფექტურად და ხარისხიანად უნდა შეძლოს ყველაფრის აღდგენა, კალაპუჩი ჩაყენება, რა თქმა უნდა, მოვლა პატრონობა იმ ხალხისა, ვიზადაც ჩვენ ზემოთ ვისაუბრეთ, ვინც არაფრი, აბსოლუტურად უარაფრო დარჩა. აბსოლუტურად. სხვადასხვაგვარად რამოდენიმე ზარი შემოვიდა ჩვენთან ტელევიზიაში, რომ უნდათ არა მარტო ფინანსური დახმარება, არამედ მატერიალის, რა ქვია, აი ტანსაცმელი, ანუ როგორ შეიძლება გადასცეთ ყველაფერს. ამაზე ძალიან დიდ მადლობას მოუხდი ჩვენ ტელემაყურებლებს, მაგრამ შემიძლია გაცნობოთ, რომ ამ ეტაპზე ამჯერად უკვე არ არის იმდენი შემოიტანეს ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა, რომ არ ვიცი რა, და ამ ეტაპზე ამისი დიდი საჭიროება არ არის. Ну, албат пасухи მიიღეს, ახლა მეც მასე ვიფიქრე, იმიტომ რომ ну, აქედან ახლა გაგზავნა, გასაგებია გადარიცხვა, რაღაცთან ის გასაგებია, იმიტომ რომ ბანამორის საჭიროების შემთხვევაში მათ გადაგზავნის ორგანიზებასაც საერთოდ გააკეთებდა, მაგრამ მე აბსოლუტურად გულღიად გეუბნებით, რომ ამ ეტაპზე ასეთი დახმარება დღეს დავიგითხე ინფორმაცია საზოგადოება მოქალაქის გავრცელებული, რომ პარტონმა ბიზინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ახალი ზოოპარკი სხვა ტერიტორიაზე ააშენოს. რა თქმა უნდა, იქ ხო ზოოპარკის ადგილი აღარ არის. არა, ნუ იქ ისეც უნდა გადააეშენებინათ, ხო? ისეც უნდა უთხრათ ხა ჩვენ ტელემაყურებელს, რომელთაც შორის არის მცხოვანი თბილისელებიც, რომელთაც ძალიან კარგად იციან, რომ ვერას მდინარესთან დაკავშირებით ეს პირველი წყალდიდობა არ არის და პირველად არის, როდესაც ზარალდება ზოოპარკი. უბრალოდ ის რაც ახლა მოხდა, ეს უკვე კატასტროფაა. უკვე დიდი ხანია საქართველოში საუბარი მიდის ამაზე, მე მგონი უკვე 10-15 წელი, რომ როგორმე გადატანილი იყოს ეს ამ ადგილიდან უფრო ნორმალურ ადგილას და აშენდეს ახალი თანამედროვე ზოოპარკი. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელზე თქვენ საუბრობთ, მეც ასევე პრესიდან მივიღე ეს ინფორმაცია. ერთ რამეს გეტყვით, რომ გასაჭირში თითეული ადამიანის ვალდებულება არის თავის შეძლებს და გვარად მაქსიმალ ჩადოს იმისათვის, რომ ქვეყანა შექმნილი ვითარებიდან რაც შეიძლება სწრაფად გამოვიდეს. და ამ თვალსაზრისით თავისი მოქალაქეობრივი შეგნებით, მე მგონი ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამონაკლისი არ ექნება. ესე იგებია. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მე მინდა კიდევ აი ეს სამწუხარო ფაქტის გამო მიუსამძიმი, რომ ავიცი რა, ავიცი დაღუპულების ოჯახებს, დაღუპულების ოჯახებს და იმ გადარჩენილებს ნუგეში და ვიცი ჩვენ თუ რამეში შევძელით, რომ დავეხმაროთ აი ამ დიდ ზარალს, რომელიც მიადგა არა მარტო ქალაქ თბილისს, თელ ქვეყანას, იმიტომ რომ თელი საქართველო მობილიზებული და თუ კიდევ ალბათ რამეში დაგჭირდება ჩვენი ეთერი, ჩვენ მზად ვართ ვით თანამშრომლოთ თქვენ გვერდში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ ინფორმაციას, საბანკო ანგარიშის ინფორმაციას კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ამ ეტაპზე დაგემშვიდობებით და ვიმედოვნებ, რომ ესეთი ექსტრემალური სიტუაციების გამო არ კონდეს ესეთი არასასიხარულო ჩართვები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ბატა.